მოკლედ მივდივართ ახლა მანქანის ასაყვანად, რომ ვიქირავთ მანქანა და წავიდეთ კალიფორნიაში ბრძოლების საყურებლად. აი ბრძოლი ყავს ირაკლი. რატო არ გინდა ვიდეოში მოხვედ რა? რატო მოვალები და პატექსი ხარ აქ ანსეგაში. აკადემიის აგროვებს რა, კომპრომატებს რა, გაგაბარა. ხო, კაი შენსახე არ ჩანს. არ ჩანს. არ ჩანს. უკვე შენსახე არ ჩანს. არ ჩანს. ჟო, აბა. მოკლედ ირაკლი გავიცანთ შევთხოვით ლასაგაში. და ეხლა მოკლედ ისე მოხდა რომ დამეგობრდი რაღაცა და ეხლა ვიდეო ირაკლიანი გახდა ჩვენი მძღოლი და უნდა დავგეხმაროს იმაში რომ ვიქირავთ მანქანა, იმიტომ რომ მანქანას ვერ ვიქირავთ, ვერც მოვერციკო ჩვენ პრავებს გქონია ვადა გასული და ვერ ვიქირავთ და დავწინა ირაკლის დახმარება კი. მოკლედ ესე ხოდა ეხლა მიდივართ და ვიქირავთ მანქანას. მოკლედ ვიქირავთ მანქანა, ავიყვანეთ და ვსიო მზად ვართ დილიდანვე წავიდეთ კალიფორნიაში და გულშემატკიროთ ჩვენს ძმას ილიას. მოკლედ ეხლა ზუიადი მეუბნებოდა რა, რომ ეს მთებიო მახსენებს ჩვენ საქართველოსა და ძალიან მენატრებო. რამდენი ხანია რაც არ ყოფი ხაზე? 4 წელი. 4 წელი. ერთი წელი ზაფხულშია. ის მენატრება შეძლოს სწორად ფილტრი მაგდანა. აი ქართული რაც უკეთს მას. ეს ინგლისურს ვერუსმენია. რაც არ უნდა ჩამირთვა ხა ყველაფერი მისო. ჩვენ მეუბნები უნდა რომ ის ფილტრი დაკარგიო რა. ანუ ყველა პერსონს რა ყველა პერსონს ხოთა ეხა ხვდები რა ძალა აქვს ნოსტალგიას. მალე ღვერთის ყალობი ჩახოლ ჩვენ სამშობლოში. აი ესეთი ხრიოკი მთებია არა? მაინც ლამაზია მთები, რაღაც ბუნება იგზნობა რა. სხვათა შორის საქართველოში რო ვიყავი ზვიადმა შემეხმიანა რომ ჩემები რაღაცებს გამოგატანებენ რა, ჩანთებს. ხო და კაროჩე ისა რა, კაროჩე არ ლამაზენებენ აი არ უშოს. ხო და მოკლედ ბავშვი ჭადის გული ჩურცხელა, ყველი, ყემალი, რაღაცები და ნუ ზიად მეთქი ადგილიში ცოტა შეძა, არა ძმო, გადავიხდი, პრობლემა არ არის და კარაჩი გამოაგზადა, ფული მოიტანეს ჩანთები, გაძეძგილი რა. ყემალი რო იყო ძალიან ერთ-ერთი სიმღერ ყემალი. ხო, ხო, აი ეგეთი საჭმა მოიტანა და თვა საკმაოდ ზვირიღის ეხა იქედან ფულით გადახდით ისა და მაგრამ ზვიადმა გადაიხადა კარაჩი ამაში. ამი ჩამოტანაში ესე წარმოიდგინეთ ხემალი რო ღირს. რავი, რა ღირს? ა 5 ლარი ღირს დაუშვა. მოიდი არიყო მაშინ. ხო, ბარა. ზვირებული რო იყო. ამა გადაიხადა, რა ვიცი, ისა რა ქვია. $500 კონდენი. მე მეგოდი, რა $500 გადაიხადა, ორი პატარა ჩანჩი ჩამოთა ხო. ხემალში და ჩატის გულში პროცესა. ხო, წარმოიდგინე რა, ესეთი პატრიოტი იყოს ზვიად ლაზიშვილი. ჩემი ძმა ყოველას ძვირიან ხემარი მომნარი და ხო. ხო, რა ისა ისე მასია მომენტემამ. არ ვიცი რამდენად ხედავთ, მაგრამ აი ამ მთების დაბლა არის, რა ქვია ზიკო ამას, რა არის ეს? ზის პანელები, ანუ ხო რა, ანუ
Kendis kamo imuşayıp ses. Standart gari. Ya rom teli Kaliforniya ho ra. Anu ak khobar din ses gamo imuşayıp ben ha. Vakrat aya mutabnoshits ki sheileba ragatsa kayebis mopikreba ra. Amze ki ari sula khmiz ukhadavat imisa ro 21 yanvariya შენი ერი მზიანი დღეა და აი იმ პანელებს დატენის მშვენივრად აი slowdowns on i5 south are causing a delay you can avoid them by going via i210 და სამწუხაროდ ილია თოფურიას გაუქთა ბძოლა წონის კლების გამო ის კომისიამ ექიმებმა არ გააგრძელებინეს მას წონის კლება და სამწუხაროდ მას ბძოლა გაუქთა. Ну, წონის კლება არადოს არ არის ადვილი, მაგრამ მეც მიჭირს იკოსაც უჭირს და ყოველთვის ძნელია. ყოველთვის თუ გნახავს ექიმია შეგვიმოწმოს პულს. რა თქმა უნდა, არადოს არ იქნება ნორმალური, იმიტომ რომ ძალიან საშინელი პროცედურა. ორგანიზმი არის არეული და ვიცი ცხელებაში რა. ხო, მაგრამ აქ ის სხვა ფაქტორიც იყო. ახლა ვარ კალიფორნიაში, სადაც ორი სპორტსმენი დაიღუპა წონის კლების გამო და შეცვალეს ატლეტის კომისიამ შეცვალა წესები. აა, აი მე ამ შტატში სპეციფიკურად აღწევთ ახლა ვირჯინ იმაში დავშოთ ნევადაში, ხო? ეს პრობლემა არ იქნებოდა, ჩაოლებრა ჩააბარებდა იგი წონას და გააგრძელებდა ჯგუფს. ხო, ანუ კალიფორნიის კომისიამ არ მიცა უფლება გააგრძელებინა წონის კლება. ტრიბუნებრივი ახლა წონას რო იკლებ, ხო ხდები? თანამხელა წონას რო იკლებ, ის პულსიც ამაღლებული იქნება და ტრიბუნებრივია რო კარგად ვერ იქნება. ხო. მე რო ბოლოს დავიკელი მაგარად ვარ ვერც ლაპარაკობ. ხო. ტრიბუნებრივია კარგად არავინ არ ამა. ხო. დიას ბრალი არასა. ხო, ექიმა. ნუ ვაზრო ექიმების გააცვადლების გამო. Ну, ვაზროც არ შეიძლება ითქოს, იმიტომ რომ ისევ და ისევ ილიას ჯანმრთელობას ეხება ეგ და რო რაღაცა ერთმა დაიწოს და მომწარიყო. ეს კომისია იქნებოდა პასუხისგებაში, ასე რომ აქ არავის არ უნდა რო გარისკოს და ანუ პასუხისგებლობა თავზე აიღოს. ამიტომაც სამწუხაროდ ჩვენი სანაპრელი ბძოლა ჩაიშალა. მაგრამ მაინც პოზიტივად უნდა ვიყოთ. შემდეგში სავარაუდოდ მარტში დაინიშნება ილია ბძოლა ისევ ევლოებთან, ისევ წაუგებელთან, ისევ ძალიან მაგარ ბიჭთან და ამ ბძოლაში რა თქმა უნდა კარგი იქნებოდა გამარჯვება, მაგრამ ბევრს არაფერს არ აძლევდა ის ევლოებთან გამარჯვება. შემდეგ ათეულში შევა და ის ძალიან დიდი ბძოლა არის. ასაც ყველა ჩვენ ერთად ველოდებით და მოკლედ ეხლა ჩვენ მაინც წავალთ ბრძოლებზე დავესწრებით და დანარჩენს გადავიღოთ შემოთავაზეთ. აბა ჰე, დროებით. ბძოლის მეორე დღე, მშვენიერი ბძოლები იყო. მე და მივიდივართ კიდე
გასანახავად. ეხლა უნდა ნახოთ გიგაჭიგაძე გუშინ ზოლაშონი ზოლაზე იყო და ნახეთ მამამისთან ერთად. შემართებით არის ყველაფერი ძია და ეხლა ეს უნდა შევჭამოთ აჭარული ხაჭაპური და ვიქნით უნდა შევხვდეთ ერთმანეთს რა. და მე ილია თოფურიას ნახავთ. Ve davrunda bir tükürle söylemiş. Hadi onu zazara bırakın. Abi ben de damı takıyor ya. Abi de zaten. Her şey böyle. Tamam bak bir şey söyleyeyim. Amar joba, როგორ ახალს? ჩავარდი. ხა მაგა, და ნახულობ შე. შე რო ვარჯიშობ, ნახულობ. რა უნდა გამოხვიდე რომ გაიზრდები? ჯუბი. მოჩუბარი? ვაა! მაგარი მოჩუბარი გამოხვალ შე, ხო? მალადე, ძალიან კაი. აბა დაარწიხე. შენ გენაცო. ამდენი წლის ხარ ეხლა? ამდენი წლის ხარ? ამდენი წლის. ხოტე. აა, ციგარი. დიდი კაცი. ძაკ. აა, მაქსის საყვარელი კერძი მოვიდა, ხო? მოგიყვარს აჭარული ხაჭაპური? ვაი. რამდენ შეჭამ? შეჭამ თრიანად, შეგიძლია შეჭამო თრიანად? არა, არ შეგიძლია. შეგიძლია. ბაბა, აი ვაშკაცი, ხუთი წელი. შეგენაცარ. მამა უფრო მეჭამს თუ შენ? შენ უფრო ბევრს ჭამს თუ მამა? მე. შეგენაცარ. აი საქართველოა ჭამე, აი ანდენი. საქართველოში ბევრი ჭამე? აჰა, ჩვენთვისაც მოვიდა ის. ვანო ეს ჩანს რა შეგერგის ეს შენგენაცოლე აი ხოჩა აგარი ეს ცოლ გამოცლის გავს ხო ანუ სიგა როდის ფიქრობ ეს დაბრუნება აქსი სასიამოვნო იყო შენი გაცნობა აი ბიჭი ხარ შენ და გააგრძელე ვარჯიში ხვალ გაქვს ვარჯიში? ვა! ხვალ გაქვს ვარჯიში, მაქსი? ხვალ გაქვს ვარჯიში, ჯიუჯიტსუ. ვა! ხვალ გაქვს ვარჯიში? ჯიუჯიტსუ, მე საფოლ ვარ. ასი. არის. მე ვიყავი. ხაც. აი, დიდი გაიჭი. Maxi. Maxi.